ניגח ומן רון გასაკუთრებით რაგბი შონიას უმოცავ შეეძინა ორი კუბი შვილი ასევე ხელ საქართველოს და ეს არის ბავალს ჩამთილა და ბედნიერი ახა ეს და ზაზას მივახვა მაგირკოს ჩამთილი და ხიარული და შეშაყვალამუდან ბედნიერო უოსურენთინა დაოსურნედას უკომონჟენთინა კომონჟამიდუნაი დაზო არზე შონიუს უმრავლი ბუდას დო წემეულიუ და ვიფასო ქართველებო ვიფასო მეგრელებო გიდოცავ სახალხის მოსლას ბენიერებისა და სიხარულის მომგანი ყოფილმოს ყველა ოჯახისათვის გიდოცავ და გიდოცავ სულ სიცოცხლეში ჯანმრთელობაში ყურთეული იყოს ბენი სიცოცხლე და ჯანმრთელობა გიდოცავ 2018 წლის დაგრომას გიდოცავ დამდეგ შობას ახალწელს ყოფილიყოს საქართველოსთვის წინსვლისა და წარმატების წელი ვიესალმები ჩემს თანამემამულეებს თანასოფლელებს ფასო ბიელებო კიდევ და კიდევ გიოცავ 2018 წლის შემოგზანებას და ეს წელი ყოფილიყო ბედნიერი თელიერის ჩვენ ხო ხარდით ჩვენ ჩვენი ისხებს და გამრავლება ჩეროვა კახარება რავა ხა წაადოსდებოდა ჩეროდან ბედნიერთან ხორდა ფეცარა შვილობა მომდანი ჩაფება მომდანი ხარლი მომდანი გამრავლება მომდანი პრეჯგრინდ პრეჯგრინდ დაკომდა ათე შილიათას ვითორულო გულოცავ თელ საქართველოს ყველა ჩვენ კუთხეს, ყველა ჩვენ ერს. დამდებ შობა ახალწელიწადს. სიკეთე, ბედნიერობა, ჯანმრთელობა, განსაკუთრებით ყველა შონიერს. რომელი ჩვენ ვიყურებ, რომელი ჩვენ გვაფასებს, ყველა სიკეთე, ბედნიერობა, ჯანმრთელობა და 2018 წელიწადს მოეტანოს ყველა ოჯახებში ბედნიერობა და ჯანმრთელობა. მე მინდა იმ შონიერ, ძლიერ შონიერ, რომელიც ახლა ორი ტყუპი დაიბადა ვაჩკაცი. იმან მეტი სიძლიერე და მეტი მუშაობა და ჯანსაღი ცხოვრება. დანარჩენ ჩვენ საყვარელ ოჯახს, ჩვენ საყვარელ ძმას, ჩვენ საყვარელ დას, შეძენილებს ყველა სიკეთე, ბედნიერობა და ჯანმრთელობა. კი, ბედნიერობა და ჯანმრთელობა მადლობა გოჩა შემოიას ამ საშუალებისთვის, რომ ეს ყველაფერი დარჩება ისტორიას, ეს ყველაფერი ამ ყველაფერს მე ბევრჯერ დახავთ ხოლმე, გახსენდება ხშირად ეს ყველაფერი და საშუალებისთვის რო ისტორიაში დამტოვა ჩვენი ეს სიტყვა მიუცო 2018 წელს ასე რომ კიდევ ყველას 2018 წელს და ბრალოს ასეული კარგად მე მინდა უპირველეს ყოვლისა მინდა საქართველოს ქართველებს მიულოცო ხვალინდელი დღე შობა ახალწელი მე მინდა გამთილენება ყოფილიყოს საქართველოს ქართველ ერთად ჩვენი აფხაზეთი ჩვენი ოსეთი ყოფილიყოს საქართველოს ტერიტორიული გაწევის და მინდა სოყველას მეულოცო ხვალინდელი დღე შობა ახალწელი მე მინდა თელიან საქართველოსი და ჩვენ ემიგრანტ შონიერს მინდა მეულოცო ხვალინდელი დღე აი რომელ სადაც არია ჩვენი შონიები ჩვენი კუთხური და ჩვენი სიყვარულის მერცხალთო და ბუნების და დიდი შეკეთე კონდეს ამით კიდე მე მინდა ჩემ ირაკის შონია ჩემ სიცხდახორ მეულოცო ორი ვაჟკაცები რობერტსაც რომ გუშინდი მოევლინა საქართველოში ქართველი ვაჟკაცები შონიები და მიულოცავ ჩემ ირაკ შონიას გაუმარჯოს მიულოცავ თითოეულ შონიას გამბეჭდა ახალწელს უსწორებ წარმატებას ბედნიერებას სიხარულს ჩირობა მოგაიდა შვიდობა მოგაიდა ბრავნება მოგაიდა ბრავნები და ჩინ შონიები ჩი მოგარები ჩი ნერი და ჯიროვა მე და ფიქრობ რამდენიმე და ჯერაბე შონიები რამდენიმე გამოდიოდა შონიები ჯაკამდე რამდენიმე ჰალიო რავა უთანოა სახელწანა შობა და ბეჯიროვა იყო ზარზა ქრისტიანული ყოველას უცხო ყოველ სიკეთე გახარება გამრავლება შობას მიგახვა მას შობას მახარებელი ვარდაო ჰალილოდა ორი ალილოდა ჰალილოდა ეს დახუდია
ხალხათე თუ დასგიდება თუ ქრისტე გიაო ალილოდა ორი ალილოდა ალილოდა წისები გვირუანდეს სასაული ძირითიაო